სოფოჯან დიერმა მოგვიმზადა. და ჩვენ განვაგრძობთ გადაცემას და როგორც დაგვედით გადაცემის პირველ ნაწილში რაც ვისაუბრებ განათლების სამინისტროსა და იუნისეფის ახალ პროექტზე და ჩვენი სტუმრები არიან განათლების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ქალბატონი ნათია ჯოხაძე, სამინისტროს მანდატური სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური ცენტრის დირექტორი ლევან ზარდალიშვილი და იუნისეფის განათლების პროგრამების ხელმძღვანელი მაკო ყუფარაძე და მოგესალმებით პირველ რიგში სტუმრებო და სიბარიგალიები ხო მე პირველ რიგში რომ დავიწყოთ პროექტი რომელიც ახალი პროექტი რას მოიცავს და რა არის ეს ჩვენი მაყურებელმა თქვენგან რომ გაიგოს აი როგორც თქვენ რომ დაიწყეთ ძალიან ბევრი ახალი პროექტი. ძალიან ბევრი ახალი პროექტი გვაქვს. ცხადია, თუმცა აი ჩვენ ამ აღნიშნულ პროექტზე ვფიქრობთ, განათლების მეორე შანსია. დიახ. ახალი პროექტი პრინციპში ეს არის პროექტი, რომელზეც 3 წლის მანძილზე მუშაობთ გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად. უბრალოდ ჩვენ ოფიციალურად მოვაწერეთ ხელი 2013 წლის 11 მარტს. პროექტი, მოდით ესე ვთქვათ, ქვეყანაში ქვეყანას არაზუსტ არ ქონია სხვადასხვა სოციალურად ასე ვთქვათ, სოციალური პრობლემების მქონე ბავშვების, სხვადასხვა რისკის ჯგუფის მქონე ქვეშ მყოფი ბავშვებისთვის ფორმალურ განათლებაში იქნება ეს სკოლა, იქნება ეს პროფესიული განათლება და ასე შემდეგ ჩართვის სახელმწიფო პოლიტიკა. ამ სახელმწიფო NGO სექტორი მუშაობდა. არა, არა, არც NGO სექტორის სახელმწიფო პოლიტიკაზე ცხადია ვერ იმ. არა, საუბარი მაქვს ამ ბავშვებთან მუშაობდა NGO სექტორი, არა სამთავრობო სექტორი. კი, ამასაც გადავალ ცხადია. ამიტომ მოდით ესე ვთქვათ, თუ ჩვენ არა გვაქვს სახელმწიფო პოლიტიკა, თუ არ ვიცით რას ვაკეთებთ ამ ბავშვებისთვის, ვინ რომელი უწყება არის პასუხისმგებელი, რა ტიპის კანონმდებლობა უნდა მომზადდეს, როგორი უნდა იყოს დაფინანსება ან სხვა რესურსები, ასეთ შემთხვევაში კარგია არასამთავრობო სექტორის აქტივობა, მაგრამ ის ვერ მოიცავს ყველა ასეთ ბავშვს, ხო? შესაბამისად ჩვენ ვიცოდით რა და ვიცით რა, რომ არასამთავრობო სექტორი არის აქტიური, მაგალითად 100 მასშტაბის მომზადება, მაგალითად ერთი საბავშვო სახლის ან თავშესაფარის გახსნა რა ძალიან მისასალმებელია, მაგრამ არ აქვს არასამთავრობო სექტორს სამწუხაროდ ის ლეგიტიმაცია თუნდაც ასე ვთქვათ, ფინანსური რესურსი და არც ფინანსური რესურსი, რომ ეს მისი კარგი გამოცდილება გადაიტანოს მთელი ქვეყნის მასშტაბზე. ამიტომ ცხადია სახელმწიფო არის პასუხისმგებელი, რომ კონდეს სახელმწიფო პოლიტიკა და ცხადია, რომ ეს არის, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საქმე, რომელიც დაძრა განათლების და მეცნიერების სამინისტრომ, რომ ერთხელ და სამუდამოდ დალაგდეს ამ ქვეყანაში და აღარ დავდგეთ ჩვენ აი ამ ბავშვების პრობლემების წინაშე. ერთხელ და სამუდამოდ მოვაგვაროთ ჩვენ ამ ბავშვების პრობლემები, მათი განათლების, მათი ცხოვრებაში რეალიზაციის პრობლემები და აღარ იყოს ამ საკითხზე მსჯელობა. და ცხადია იმ სივრცეში, რასაც განათლების და მეცნიერების სამინისტრო შექმნის, ყველა შეიძლება მოღვაწეობა იქნება ეს არასამთავრობო სექტორი, აკადემიური წრეები, იქნებიან ეს საინიციატივო ჯგუფები თუ სხვადასხვა. ქალბატონო მაკო, უბრალოდ იუნისეფი ჩართულია ამ პროექტში საკმაოდ აქტიურად და როგორ აფასებთ თქვენ ამ პროექტის მნიშვნელობას და აქამდე რატომ არ განხორციელდა ეს მსგავსი პროექტი, რომელიც ძალიან საცოცხლოდ მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. იუნისეფი თავრობას გლობალურად და საქართველოში ეხმარება თავისი საერთაშორისო ვალდებულებების აღსრულებაში და ამ შემთხვევაში ბავშვთა უფლებების რეალიზაციაში, განათლებასთან მიმართებაში ბავშვის უფლებათა კონვენციის 22, 29, 29 და 31 მუხლები არეგულირებს რეალურად სისტემებს და პოლიტიკებს. ანუ ეს არის გზავნილი ყველა მონაწილე ქვეყნისათვის, თუ რა უნდა გააკეთონ და როგორ უნდა გააკეთონ. ისევ გავიმეორებ, რომ გლობალურად და საქართველოში იუნისეფის განათლების, ასე ვთქვათ, პროგრამები, ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის განათლება, სავალდებულო განათლება ყველა ბავშვისათვის. იუნისეფში შემიძლია თამამად ვთქვა, რომ ალბათ 1996 წლიდან იუნისეფი თვითონ ინტეგრირებულ და ინკლუზიურ განათლებაზე მუშაობს ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობით არასამთავრობო სექტორთან, ადგილობრივ თვითმართველობებთან, ცენტრალურ ხელისუფლებასთან მუშაობს. ეს არის სხვადასხვა პროგრამები, იმიტომ რომ თვითონ საკითხი და საჭიროებათა ნუსხა ძალიან კომპლექსური არის ბავშვთა და ამიტომ რეალურად იწერებოდა, ადგებოდა სხვადასხვა
სხვადასხვა პროგრამები, სხვადასხვა პროექტები, რომლებიც ხორციელდებოდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე, არა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან რაიონულ ადგილებში, სადაც ყველაზე მწვავედ იგრძნობოდა ეს პროცესები, თუნდაც მაგალითად ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე მიუსაფარი ბავშვებისა. მათი ყველაზე პრობლემური ალბათ. დიახ, მათი განათლებისა, თუნდაც მაგალითად საჯარო აღსრულებაში მყოფი ბავშვების ხელმისაწვდომობა დაუშვათ ხარისხიან განათლებაზე. და სხვადასხვა, იცით, თვითონ ბავშვებს სხვადასხვა მიზეზები აქვს, რის გამოდაც ისინი სასწავლო პროცესის მიღმა რჩებიან. მაგრამ რეალურად აი ამ პროგრამებმა ჩვენ და ჩვენს პარტნიორებს შემდეგი დასკვნების გაკეთების საშუალება მოგცა, რომ თუკი ეს პროგრამები სხვადასხვა რაიონებში არის და აი ამ პროგრამებით სარგებლობს დაუშვათ რაღაც გარკვეული ნაწილი ბავშვებისა, კიდევ სხვა ასეულობით და სამწუხაროდ ათასეულობით ბავშვებია, რომელსაც ხელმისაწვდომობა ამ წარმატებულ პროგრამებზე არ აქვს. რეალურად დადგა საკითხი, რომ საჭირო არის უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება. თუნდაც საჭირო არის საკანონმდებლო, ასე ვთქვათ, ჩარჩოების გადახედვა, იმიტომ რომ უნდა მოხდეს რეალურად გაერთიანება ყველა იმ კარგი პროგრამის. და ეს პროგრამები გულისხმობს სხვადასხვა სახელმწიფოს შექმნილ სახელმძღვანელოებს, სხვადასხვა პედაგოგიურ მიდგომებს, როგორც ფორმალური განათლებისათვის, ისევე უზრუნველყოფისათვის, რომ ეს მიუსაფარი დაუშვათ და დაუცველი ბავშვები მოიძიონ დაუშვათ, როგორ შეიძლება მათთან კონტაქტების დამყარება, მობილური სამსახურების როგორ შეიძლება მათში ნდობის, ასე ვთქვათ, ფაქტორის განვითარება, როგორ შეიძლება მათი დაინტერესება, რომ წარმოვიდნენ ჩვენთან თანამშრომლობაზე. ბატონ ლევან, ძირითადად ჩვენ ქალბატონო მაკომი მსაუბრა იმაზე, რომ არიან ბავშვები, რომლებიც არიან ქუჩაში და უშუალოდ იქ ეკონომიკურ საქმიანობას არ ლეგალურს ეწევიან და კანონმდებლობით ახალგაზრდების და უფროსთა ბავშვების მუშაობა აკრძალულია. როგორ აპირებთ ამ ადამიანების მოწყვეტას ამ ეკონომიკურ სივრციდან, იმ საქმიანობასაც აკეთებენ და ჩართვას საგანმანათლებლო პროცესში? ესეც ჩვენ ამ პროექტს ჩავერთეთ და ჩავერთეთ მაისიდან. The training center principle ახალია, სულ აპრილში ამოქმედა და რა თქმა უნდა ეს საკითხი, რომელიც ხა კითხო, რომ თქვენ თამაში ძალიან რთულია, მე ამაზე თქვენ ახლა ერთ მნიშვნელოვან პასუხს არ გაგცემთ, რატო ისეთ ყველა ჩემი პასუხი იქნება ცოტა სპეკულაციური, თუ ჩვენ ახლა ვიწყებთ ამ საკითხის შესწავლას. მე საბოლოო ჯამში ეს საკითხი ჯერ საქართველოს შესწავლილი არ არის. თითქი არსებობს რაღაცა გარკვეული ცოდნა, სტატისტიკა თუ არსებობს ამბენიშში. სიძულვილი არის სტატისტიკა, სტატისტიკა როგორ არის, ის სტატისტიკა უნდა კეთდებოდეს პერიოდულად და უნდა ჩატარებულიყო რაღაც რაოდენობრივი კვლევა, რომელსაც ჩაატარებდა რომელიმე კომპეტენტური სულეთი ეს NGO იქნებოდა თუ სახელმწიფო ორგანო. ესეთი კვლევა ჯერჯერობით ჩატარებული არის და ეხლა უგეგმავთ ამ კვლევის ჩატარებას. თუ არის ჩატარებული და ვინმე თქვა თავისთვის ინახავს ამ მასალებს, ნუ ამაზე მე ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ მე ეს მონაცემი ჯერჯერობით არ მაქვს. ისეთი არც ვიცი ზუსტად რამდენი ჯგუფი არსებობს. ისეთ ერთია თქვა ბავშვები, რომლებიც ქუჩაში არიან და უშუალოდ მეორე არიან ბავშვები, რომლებიც საჯარო პრობლემდე განსაზღვრული წერა. ისეთი გვაქვს განსაზღვრული სამიზნე ჯგუფები, მხოლოდ და მხოლოდ თეორიულად, ეხლა ჭირდება ამას პრაქტიკული შესწავლა, ამის შემდეგ ჭირდება მიზეზებს შესწავლა და მხოლოდ მერე შეიძლება რომ რაღაცა გზები დავსახოთ, იმიტომ რომ ამამდე ისეთ ეს არის იმდენად კოლოსალური სამუშაო, რომ ამას ვით რომ რაღაც ერთი NGO ჩვენც კი ვერ გავწდებით დახმარების გარეშე, იმიტომ რომ სახელმწიფოც ვერ გავწდებით. ეს მართლა კოლოსალურია. ეს რა ხდება მარტო თბილისში ან ქუთაისში? ეს ხდება მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა მოხდეს, გასაგებია. და NGO-სთან ვითანამშრომლობთ ალბათ. ის რა არის, ჩვენ ვითანამშრომლობთ სუყელასთან, ვისაც შეუძლია რომ რაღაცი დაგვეხმაროს თან ვითანამშრომლობთ BDC-მონებით და ისეთ ისიც მინდა თქვა რომ სათოთ ჩემი სათხოვარი იქნება რომ ესეთი განცხადებები როგორც გუშინები ცოტა ფრთხილად უნდა გაკეთდეს ეს, იმიტომ რომ ნორმალურ ქვეყანაში ამისთვის ჩვენც კი ვართ უკვე ნორმალური ქვეყანა, მაგრამ ამისთვის ჩეხეთში ვცხოვრობ, მე ეგ სასამართლოში უჩივებდნენ ნამდვილად, მინდა გესაჭ, ნუ აი ნამდვილად უჩივებდნენ ესეთ ცილის სამებისთვის სასამართლოში და მერე ცენტრაშია საქმე, ამან შეიძლება გამოიწვიოს ის რომ ვიღაცებს გაუკრეთნ დობა, ამან შეიძლება გამოიწვიოს უამრავი უკუ რაღაც რეაქცია და მე მგონი რომ ჩვენ ყველანი იმისთვის მუშაობთ. სენსიტიური თემაა ეს და აფეთქებს ამთხილად უნდა ამ თემასთან საერთოდ მუშაობა. აკვე კომპონენტია ძალიან საინტერესოა, მანდატური სამსახურთან არსებული ფსიქოლოგიური ცენტრი რა როლს შეასრულებს ამ პროექტში?
ცხადია, როგორც ჩვენ ვიძახით, ეს არის ძალიან კომპლექსური პროგრამა. ეს პროგრამა ერთ რომელიმე კონკრეტულ აქტივობას კი არა და კი არა პოლიტიკის დოკუმენტის შექმნას ისახავს მიზნად, იმისთვის რომ სწორი პოლიტიკის დოკუმენტი გქონდეს, ჩვენ აუცილებელია ჩავატაროთ ყველა ის წინამდებარე სამუშაოები, რაც შევისწავლოთ არსებული სიტუაცია, რაც მერე ჩვენ მოგცემს საშუალებას არსებული სიტუაციაზე დაყრდნობით განსაზღვროთ, როგორი უნდა იყოს ჩვენი პოლიტიკის დოკუმენტი. შესაბამისად, კვლევის კომპონენტი, სამიზნე ჯგუფების იდენტიფიცირების კომპონენტი, ჩვენ ერთად მუშაობთ. ანუ მანდატური სამსახურის ფსიქოლოგიის ცენტრი, ეს არის ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც ამ პროექტში რეგულარულად მონაწილეობს. პროექტის ფარგლებში შექმნილი არის მრჩეველთა საბჭო, ძალიან მალე ამ მრჩეველთა საბჭოს შეხვედრაც გვექნება და აქ წარმოდგენილია როგორც საქართველოს სახელმწიფო უწყებები, იუსტიციის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე არასამთავრობო სექტორი, აქ წარმოდგენილი არიან აკადემიური წრეები და წარმოდგენილნი არიან თავად სკოლები, საერთაშორისო ორგანიზაციების და თავად სკოლები, რომლებიც შემდგომ მოიაზრება იმისთვის, თუ როგორ გავაკეთებთ ჩვენ ამ პოლიტიკის დოკუმენტის აღსრულებას, როდესაც დავიწყებთ. და ეს დოკუმენტი როგორც ვთქვი. აუცილებლად ეს არის სადისკუსიო დოკუმენტი ფართო საზოგადოებრივ დოებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, პასუხისმგებლობის მქონე სახელმწიფოს უნდა კონდეს პოლიტიკა ასეთი ბავშვების მიმართ. პასუხისმგებლობის მქონე სახელმწიფომ არ შეიძლება მარტო არასამთავრობო სექტორის მიღმა დატოვოს და გაეროს აქტით არის ხელმოწერილი ვალდებულება აქ საქართველოს აღებული და მაგას ვიძახით ზუსტად, რომ ეხლა განაცხადა სახელმწიფომ თავისი და კონკრეტულად ჩვენმა სამინისტრომ თავისი ნება გამოხატა ზუსტად, რომ აი ეს დიახ, ჩვენ უნდა გავაკეთოთ პოლიტიკა. მიუხედავად იმისა, ჩვენ მუშაობდით გაეროს ბავშვთა ფონდთან და მუშაობდით ინტენსიურად, რომ დაგვეხვეწა ამ პროგრამის დიზაინი, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ როგორ დაგეგმავ, იმას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ზუსტად როგორ შედეგს მიიღებ, ამასთან ძალიან დიდი დაკავშირია. ეს დოკუმენტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, რა ვადა შეიქმნება? სავარაუდოდ 2014 წლის დასაწყისისთვის ჩვენ უკვე სადისკუსიო დოკუმენტს ველოდებით, ცხადია, და შემდგომ უკვე, ანუ მართვას და მენეჯმენტს აქვს თავისი ფაზები. ჯერ იქნება ხედვა, მერე ეს ხედვა როცა არის გაზიარებული, იქნება სტრატეგიული გეგმა, ყოველწლიური შეიძლება მათჩოს ამოქმედო გეგმა, ანუ რას ვაკეთებ 2014 წელს, ვინ, რა რესურსით, რა ვადებში. რას ვაკეთებ აი ამ ხედვის ფარგლებში 2015 წელს, ვინ, რა რესურსით, რა ფარგლებში. ვინ შეგულისხმობ რომელ ინსტიტუციებს, იმიტომ რომ დღეს განათლების და მეცნიერების სამინისტროს როლი, მაგალითად, იგივე სხვადასხვა ბავშვთა სახლებში არ არის წარმოდგენილი. არადა უნდა იყოს წარმოდგენილი, იმიტომ რომ ეს ბავშვები არ უნდა დაშლენ განათლების გარეშე, არ უნდა დაშლენ ფორმალური განათლების გარეშე და სიმართლე გითხრათ, შევშფოთდით ცოტა, როდესაც ჩვენ აი ესეთ განცხადებებს წავაწყდით ერთი კონკრეტული არასამთავრობო სექტორისგან, ძალიან შევშფოთდით, იმიტომ რომ ჩვენთან თანამშრომლობენ და რეკავენ სხვადასხვა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები და გვიხდიან მადლობას, რომ დავიწყეთ ეს პროექტი, რომ როგორც იქნა სახელმწიფომ დაიწყო ასეთი მნიშვნელოვანი პოლიტიკის დოკუმენტის კეთება. ამიტომ ნამდვილად ვეთანხმები ბატონ ლევანს, რომ უნდა დავფიქრდეთ, სანამ ცილს დავწამებთ რომელიმე და მით უმეტეს სახელმწიფოს და მით უმეტეს. ანუ ამ შემთხვევაში, ანუ რამე არ მოსწონთ თუ არა, გაუგებარია აბსოლუტურად, ანუ რამეზე, ანუ ამ შემთხვევაში პროექტის განხორციელების დინამიკა თუ ისინი არის დინამიკა, მათ არ გამოუთხოვიათ პროექტის მასალები, ისინი არ იცნობენ პროექტს, მეტიც მათ არ გაგვაცნეს თავისი პროექტი, რომელსაც იძახიან, რომ სამი წელი მიმდინარეობს, არც ერთი წერილი არ არის ჩვენთან შემოსული, არც ერთ ღონისძიებაზე არ მიუწვევიათ. ანუ რაღაცა პროექტი კეთდება კარგია, სახელმწიფოს არასდროს არ ვიცი, ხელი არ შეუშლე, არ უშლი სახელმწიფო ხელს, მაგრამ მათ არ იციან რა არის ჩვენი პროექტი. შესაბამისად, ბრალი დასდეს სახელმწიფოს, რომ თქოს სახელმწიფო მოიპარა არასამთავრობო სექტორის პროექტი, არა, შეგიძლიათ როგორ ჟურნალისტებს უბრალოდ სათაურების დონეზე დაიწყოთ შედარება. ორი სხვადასხვა სათაურის პროექტია, მაგრამ მეორე განათლების მიღების მეორე შანსი ან შესაძლებლობა, იმიტომ შანსი და შესაძლებლობა არ არის ძალიან განსხვავებული კონტექსტში მატარებელი სიტუაცია. ამის გადაწყვეტის შესაძლებლობა მოგვეცემა ჩვენ მომავალში. მე მაინტერესებს ერთი მნიშვნელოვანი საკითხი კიდე, რომელიც უშუალოდ ეხება ამ თემას, ვინაიდან, ნუ
გარკვეულწილად შეიძლება სტიგმატიზაცია გამოიწვიოს ბავშვებმა, თუ დაუშვათ სპეციალიზებული სკოლები იქნება შექმნილი ამისთვის. ან თქვენ როგორ აპირებთ წინასწარ როგორ წარმოგიდგენთ, ვიცით რომ ეს პროცესშია ჯერჯერობით არაფერი არ შეჯერებულა, მაგრამ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა იყოს ბავშვები, უნდა განაცხადონ სკოლებში არსებულში, თუ უნდა შეექმნას სპეციალიზებული სკოლები? ვიცით, ძალიან კარგი არის რომ ეს კითხვა დასვით. თავარი პრინციპი და ამოცანა ინკლუზიური განათლების ფილოსოფია, ინკლუზიური განათლების იქნება თუ ინტეგრირებული განათლების, ეს არის ხელმისაწვდომობა საყოველთაო განათლებას და განათლების მიმართ ყველა ბავშვისთვის, მიუხედავად მათი საგანმანათლებლო საჭიროებისა. თუმცა ეს პროცესი არავითარ შემთხვევაში არ გამორიცხავს იმ საკითხს, რომ ბავშვებს თავისი განსაკუთრებული საჭიროებებიდან შეიძლება რაღაც სპეციალური დამხმარე, ასე ვთქვათ, პედაგოგიური მიდგომები ჭირდებოდეს, მაგრამ ის რომ ისინი სრულიად ინტეგრირებულები უნდა იყვნენ და ისეთივე მონაწილენი უნდა იყვნენ სასწავლო პროცესის როგორც სხვა ბავშვები, მათი თანატოლები, ეს სრული ჭეშმარიტებაა და ამას რეალურად ადგენს ყველა საერთაშორისო კონვენცია, ყველა საერთაშორისო სტანდარტი და საქართველოს როგორც ასე ვთქვათ მონაწილე ქვეყანაა ამ საყოველთაო და საერთაშორისო კონვენციებისა, იქნება თუ სტრატეგიული დოკუმენტებისა, რასაკურველი ამ პოლიტიკას ატარებს. და არ შემიძლია კიდევ არ აღნიშნო და დიდი მადლობა არ გადაუხადო ყველა იმ ორგანიზაციას, მე უბრალოდ არ ჩამოვთვლი მათ, იმიტომ რომ უბრალოდ ალბათ მეშინია რომ არ გამომჩეს რომელიმე ღვაწლმოსილი ორგანიზაციის სახელი წლების განმავლობაში, ალბათ ძალიან დიდი საქმე კეთდება, რათა მან შემოგვთავაზონ განსხვავებული მოდელები, მაგრამ აეხლა დგება დრო, რომ ამ მოდელების შესახებ რეალურად მოხდეს პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება და ეს რასაკვირველია არის ვალდებულება ამ შემთხვევაში განათლების და მეცნიერების სამინისტროს, რათა მან გააკეთოს, შეკრიბოს ეს მოდელები, გააკეთოს ანალიზი, გაარკვიოს წლების განმავლობაში რისკის და დაუცველი რისკის ჯგუფის ბავშვებთან, დაუცველ ბავშვებთან რომელი მოდელი, რომელი პრაქტიკა ძალიან წარმატებული იყო და რამდენი მუშავა. ცოდნა იმის შესახებ თუ რამ ვერ იმუშავა წლების განმავლობაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ შემთხვევაში განათლების და მეცნიერების სამინისტროსთვის. და ზუსტად ძალიან და ის პირველი ეტაპი თვითონ აი ამ პროგრამას დავარქმევ მე ამას და არა პროექტს, იმიტომ რომ ეს არის უკვე განვითარების პროგრამა, სისტემის განვითარების, ახალი პოლიტიკის და ახალი სისტემის შექმნა, რომელმაც უნდა ასახოს ყველა ის წარმატებული პროექტი იქნება თუ პრაქტიკა თუ მოდელი თუ პედაგოგიური მიდგომა, რაც რეალურად დღეს გაფანტული არის და არსებობს არასამთავრობო ორგანიზაციებში. და ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ბოლო კითხვა, ესე იგი ძალიან რთულია ესეთ ბავშვებთან, რომლებიცაც არ აქვს ესე რომ უნარჩვევები სოციალური მუშაობა მასწავლებლებისა, თუ ყავთ თქვენ კადრებს შეიძლება მისიან თუ აპირებთ მათ გადამზადებას ბავშვებთან? ანუ უნდა განმცავდეს მომავალში იმისათვის, რომ ამ ბავშვებთან იმუშაონ მასალებმა, ისინი უნდა იყოს სპეციალურად მომზადებული ამისთვის, იმიტომ რომ ყოველ მეტრო შეიძლება თქვა აღმოჩნდეს 10 წლის ბავშვებმა და დაიაროს თქვა პირველი კლასის პროგრამა დაუშვათ, რა თქმა უნდა პედაგოგი უნდა იყოს სპეციალურად მომზადებული და ამაში ნაპირებ. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავთ ჩვენი სტუმრები, სამწუხაროდ დრო აღარ გვყოფნის მე მაყურებელს, ვეტყვი ჩვენი სტუმრები იყვნენ ნათია ჯოხაძე, ლევან ზარდალიშვილი და მაკო ყუფარაძე, ჩვენ აუცილებლად მოუბრუნდებით ამ თემას. კიდევ ერთხელ ახლა ჩვენს ეთერში რეკლამა